here. Thank you. Very nice to meet you. Thank you, sir. Likewise. Sir. Nice to meet you, sir. And I think you know. How are you? It's you. Yes, sir. How are you? The greetings of Secretary Blinken. Thank you so much. Busy week for him. I think every week is a busy week for us with Secretary Pompeo. And it was a quick visit, all three. Uagresat saintereso shinarsiani da detaluri shekhdakhilva iqo kompleksis sakitkhebis romelis aktualuri aris rogorc orkhni urtiertobebshi ise saertashoriso dghis tsesrikshi mogekhsenebat rom chveni strategiuli partneroba aris umagnes nishnulze da gakhshirebuli vizitebi magali donis vizitebi amerikis shertebuli shtatebidan sakartveloshi amis kidev erti dasturia. Da, განსაკუთრებით ისე დროს, როდესაც ძალიან სწრაფად იცვლება რეგიონალური უსაფრთხოების კონტექსტი ჩვენს გარშემო, სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია მთავარ სტრატეგიულ პარტნიორთან მჭიდრო კოორდინაცია, პოზიციების შეჯერება და სამომავლო პერსპექტივებზე საუბარი. Სწორედ ამ გარემოებიდან გამომდინარე ჩვენ ვისაუბრეთ ყველაფერზე, ორმხრივი თვისტესრიკის ყველა ძირითად საკითხზე. Თანამშრომლობა თავდაცვის და უსაფრთხოების სფეროში იმ გამოწვევების გასამკლავებლად, რომელიც მოდის ოკუპირებული ტერიტორიებიდან. Ასევე უაღრესად მნიშვნელოვანია თანამშრომლობა ეკონომიკური განზომილების თვალსაზრისით, მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელების კუთხით. Post-COVID-ურ პერიოდში ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან დახმარება. Ჩვენ განსაკუთრებით მადლიერი ვართ, რომ სულ რამდენიმე დღის წინ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა საქართველო გამოაცხადა რამდენიმე ქვეყანასთან ერთად მიმღებად იმ ვაქცინების, რომელიც გამოიყოფა ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან და ეს არის კიდევ ერთი აღიარება და დაფასება ჩვენი, როგორც ამერიკის შეერთებული შტატების ერთგული მოკავშირის და დასაყრდენის რეგიონში. Რა თქმა უნდა, დეტალურად ვისაუბრეთ რეგიონზე, ახალ გეოპოლიტიკურ გარემოზე, იმაზე თუ რა ფუნქცია შეიძლება შეასრულოს საქართველომ რეგიონალური უსაფრთხოების კონტექსტში და აქ ჩვენ გვაქვს ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან სრული მხარდაჭერა და პრემიერ-მინისტრმა დეტალური ინფორმაცია მიაწოდა ჩვენ ხედვებზე და იმაზე თუ როგორ შეიძლება ვიხილოთ ამერიკის შეერთებული შტატები კიდევ უფრო მეტად ჩართული ამ პრობლემებთან გამკლავების პროცესში. Რა თქმა უნდა, ვისაუბრეთ საქართველოს ევროპულ და ევროატლანტიკურ ინტეგრაციაზე და ძალიან მაღალი შეფასებები მივიღეთ ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან იმ პროგრესზე, რომელიც ქვეყანას აქვს ნატოში ინტეგრაციის კუთხით და ჩვენ მივიღეთ რწმუნება ასევე, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ხელმძღვანელობა იქნება ძალიან მკაფიო მოახლოებულ ნატო სამიტზე იმ პროგრესის ასახვის კუთხით, რა პროგრესიც აქვს ქვეყანას ნატოში ინტეგრაციის თვალსაზრისით და ეს აისახება იმ დეკლარაციაში, რომელშიც განხილული იქნება ღია კარის პოლიტიკა და ამერიკის შეერთებული შტატები ჩვენი მხარდამჭერი იქნება. Ასევე ვისაუბრეთ იმაზე, რომ საქართველოს თემატიკა მუდმივად იყოს ძალიან მაღლა მოწინავე პოზიციებზე ამერიკის შეერთებული შტატების რუსეთთან ურთიერთობის დღის წესრიგში და პრემიერ-მინისტრმა სწორედ ამას გაუსვა განსაკუთრებით ხაზი, მოგეხსენებათ, რომ უახლოეს პერიოდში დაგეგმილი არის უმაღლეს დონეზე შეხვედრა რუსეთის და ამერიკის პრეზიდენტებს შორის და ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ იმ დიდ საკითხებს შორის აუცილებლად იყოს ხაზგასმა და მხარდაჭერა საქართველოსი და საქართველოს სუვერენიტეტის და ტერიტორიული მთლიანობის. Რა თქმა უნდა, საუბარი იყო დემოკრატიულ რეფორმებზე და მაღალი შეფასება მიეცა 19 აპრილის შეთანხმებას და ხელისუფლების მხრიდან კიდევ ერთხელ დადასტურდა ჩვენი თანმიმდევრული პოზიცია ამ შეთანხმების შესრულებასთან დაკავშირებით და მზაობა გაგრძელდეს ყველა დემოკრატიული რეფორმა, რომელიც გაამყარებს ჩვენს მდგრადობას და ამ მხრივ უკვე ნაბიჯები ხელისუფლების მხრიდან გადადგმულია კიდევაც და სწორედ ამ დეტალებზე იყო საუბარი. Რა თქმა უნდა, მივესალმებით ჩვენს ამერიკელ პარტნიორებთან ერთად მრავალფუნქციური პარლამენტის აღდგენას, იმ ფაქტს, რომ ოპოზიციის დიდი ნაწილი უკვე პარლამენტშია და ხაზი გაესვა, რომ აუცილებელია, რომ ყველამ, ვინც იყო 19 აპრილის შეთანხმების მონაწილე, ყველა პარტიამ შეასრულოს ეს და იყოს თანმიმდევრული თავის პოზიციებში, რადგანაც
ეს არის თლიანად ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი, რადგანაც იმ გამოწვევების ფონზე, რომელიც ჩვენს გარშემო არსებობს, როგორც არასდროს საჭიროა თლიანი პოლიტიკური სპექტრის კონსოლიდაცია და აქ არ უნდა იყოს რომელიმე ცალკეული პარტია გამონაკლისი.